წინა არჩევნებზე მოვითხოვეთ გზა, შეგხვიდე რომ გაკეთდება გზა აუცილებლადო და მოვიდა მეორე არჩევნები და ისევლე ის პრობლემა რა, რაც პრობლემა მაშინ იდგა, ის პრობლემა ისევლე ახლაც. არაფერი განსხვავებული არა ახლა, არაფერი არა ისეთი განსხვავებული, ის გაკეთებული რომ რაღაცა მადლობელი ვიყოთ ჩვენ და შენი ჭირიმე მადლობას ვერანაირად ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ ბავშვები სკოლაში დადიოდნენ, სანადირო ვალიკები უნდა ჩაეცვათ ბავშვებს. ისეთი ჩვენ ჩიხში ვართ ცოტა და სანადირო ვალიკებით მიდიოდნენ სკოლაში, მიდიოდით, მივყოფოდით მშობლები, მოგვქონდა ვალიკები, მოვდიოდით. ხო და ისევლე ის მომენტია, გზა ახლა აგერ რო ხრეში დაყარო და აგერ იმხელა წყალი მივიდეს, ეხრეში წყალმა ებას გაკეთებული, ებას გაკეთებული არ ქვია. თუ გაკეთება გზა უნდა გაკეთდეს ნორმალურად თუ არა, მაგას გაკეთებული არ ქვია ახლა. დღეს ერთი მანქანა ხრეში დაყარო და ხვალ წვიმა მივიდეს, ის წვიმამ წაიღოს ის. ე ემაში ძალიან გლახა პერიოდია. მიაქვს წყალი ყველა. მერე რას ჩვენ ჩვენ ახლა ჩიხში ვცხოვრობთ ისე. იქანა სულ ღელესავით მიდის წყალი. 30 მეტრი წყლის ამოღებას არ 100 ლარის აგერ 200 ლარის სალი არ გამომიდო, 300 ლარის სალი არ აგვიყვანს წყალს? მე იცი ერთი. ჩვენ ვამბობთ რა გვჭირდება თუ რა, მე არც სააკაშვილს ვანძღამ და არც იმას, კაცო, იქ კაცი უაგზავნის უნდა მოხმარდეს სოფელს, ხო? სად წევიდა მერე იქ ფული. მანამდე იყავით ჩვენთან თქვენ ამაზე? მანამდე არ იყო ესე ჩვენი სააგენტო, ახალი ჩამოყალიბებულია. კაი ჩამოყალიბებული კი ხართ ახლა ჩვენ თან დაწყებული გვაქვს. რას ოცნებობთ, იცი ერთი გამაგებიათ? ის ძველ დროს ავტომატების იმას, ტრიალს და იმას. ხო და იმას სახლში რა ჩვენი რაც წაგართვენ იმას, რაც არა, გამოსვლობაში არა ვართ. ჩვენ ჟურნალისტები. ვიცი, ვიცი ხარ. მოსვლიდან იგი იყო კაი. ძველი დროის იგენ იყავს ჩამოგრებული შენ იმას, ბიძიას. ჩვენ ჟურნალისტები ვართ და გვაქვს უფლება გადავიღოთ. ჟურნალისტები არა ხართ. გამოდი აქ. როგორ არა? ჩვენ ხართ იმიდან, ოცნებიდან გამოდი. სოფლის საქმეს ვარღვევთ ახლა, თქვენ რას აშენებთ ახლა? ჩვენ ბაღდათის რაიონში ვართ და სოფლები გვევალება ბატონო. სოფლები გევალებათ არა. ჩვენ რატომ გავანებინეთ? სულ არ მინდა, ამდენი ის გაკეთებული არ გზა და არ წყალი. არც ერთის არ მინდა. არც ერთ მთავრობა თუ ხარ არ უნდა გააკეთო არაფერი. მთავრობა თუ ხარ გეკუთვნის და უნდა გააკეთო. არჩევნების დროს კი არ უნდა გააკეთო. სალიარკის ვაუჯანი მომწერ. ორი წელია, თანგავანი ერთი ვაუჯანი. სად წევიდა ჯიბა? ვის ეჭამა? მამალმა მგელმა? რა და ვაუჩერებ, რომელიც დაარიგენ. მე იცი, მე არ მეკუთვნოდა? რომ მომცენ, აგერ უა ეგი გოუდა რომელიმე ვაუჩერი მივიღე საერთოდ, არ გადავსვი, არ მიმათხოვრებია. იმიტომ რომ ამ მთავრობას არაფერი არ უნდა ემათხოვრო. დაგიჟენია პუტინი, პუტინი, ვერ გამიგია, რა პუტინია თუ იგია რა? ბიჭო, იმ საქონელს აღარ მოგვფარავს, არევინი, ჩემა ის ბიჭო. არ სამჯამი, ამ შენი საქონლით მოუვარ და არ მოგვფარავენ. აბა მოუვარი არა, გამაგება ძალაში დევი, ბა. ჭიშკართან ისე შემეიბი. მანქანა იმაზე ხათა მიბული შტორმაზე იმითი. მე იცი, ვერ გამიგია, შენი საქონლით იმას შობი მოვშევ და იმას არ ჩე. ეს მანქანა დატოვე რა ფრაც კიდე ისია, ძმაო. მერე მაკარონი იქნება, რატო დაიკარგება მაკარონი, კაცო? მიტო ავირჩიეთ რომ ასე ვეცხოვრა. ბიჭო, მანქანები. მოდი ბიჭო, ჯიბა, მოდი აგერ, მოდი. მანქანაო, რო ეძახი, სადაა მანქანები ახლა? სადა ქვეყანა რო გადაყარა, ქუჩა გადაყვათა. საზღვარგარეთ იმას წასული არიან მთელი რიგი. ზოი დაშვილი აღარ, ვინმე დადაულ ტაქსი. ე იქ გავს მანქანები. ძალიან კაია გადაყარე, მე ქურდები მაინც აღარ ახალი. მერე, ხო, კაც, გეუბნება მოდი და იმუშავეო. ჩვილი მოუხდება, დედა მოუხდება, საჭირალში ვერ ჩამოდი, საგანე. მოუთა ქურდებია წასული იქინა. მართალია. რატოა ქურდები ჯევანი? არა, არა, ქურდები ხო გადარეკა, ბიჭი, რა. მერე კაი გვაქნა, მაგას. ბიჭო, ქურდები გადარეკა და იქით დასდევს იმის გულები და წილები აახიო, საგანე. იმას კი არ ვამბობ, მე ჩვენ არაფერი გოუკეთებია. სოფელსაც უნდა მიეხმაროს, სხვა და არა, კაცო. ჩვენ აბა შენ გაჩუნე წაი აქ რა, ეკეთებ მიიყავი რა წყალში. რას მერე იმ წყალს. გაჩუნ მაგა. წყალი ჩემზე მეტად შეგინდა. ერთ გულ შენ. მე ხუთი დენა წყალი არ ყოფნის დღეში. წყალი შეგინდა, მე მარტო კი არა, მე მინდა სულ 100 ლიტრა წყალი. ბიჭო, წყალზე კი არა. ყველას უნდა წყალი და ყველას უნდა გზა და ყველას უნდა ახლა რომ მოდიხარ, არჩევნები. მერე იქ კაცი გეუბნება, ვიწია, მე გეხმარებითო, მაცადეთ პატარა ხანოდა. გავიდაცალო, დაიწყო არჩევნები. არც საზღავი არა, დასალევი წყალი არა, ამის არა სოფელი დაკრებილი რომ ამის წინ იყო გამოსული ხალხი და შევკვირდა მილებს მე ვიტან გავაკეთებ და ამის ვინ შეგკვირდათ მის გაკეთება? დეპუტატი. დეპუტატმა. და ის წინა ასე აბა ნაციონალებმა ჩვენი დახმარებით უკუთნონ ერთმანეთს ფული ჯიბეში და სამი.